Are să se iau unul atunci când are rispanic și sapuzeli. Uprometi problema fitch ratingsis ahkma samomavlo tendencies. Romlis mihedutat gadezidus moțulobat el șemcirdeba, nahevarit li șemcireba, atimteli otrimiate di procentigo. Holoșem dugomt lepșim holot orisami procentit gaizerdeba. Ședegat oriatas tormetit li moțulobaze daburnebas, hangrzli vidrodaș girdeba. Șemcireba mohta infrastructurului proiecte bișecere bisponze. Romoltat mișnolovani pula din acadebiunda gamoita lui suplebina. Შემდგომ მნიშვნელოვანი ზრდა ყარსი ახალქალაქის რკინიგზის ამუშავების შედეგად არის მოსალოდნელი. Კომპანიის დღევანდელ ფინანსურ სტაბილურობას განსაზღვრავს წინა წლების განსაკუთრებული მომგებიანობა. Რკინიგზის პრობლემები მე ვფიქრობ დაიწყო მაშინ, როდესაც რკინიგზამ აიღო ვალი ლონდონის საფონდო ბირჟაზე ფასიანი ქაღალდების განთავსებით და ამ ფულით მოხდა არა რკინიგზის ინფრასტრუქტურის და კომპანიის რეორგანიზაცია და ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, არამედ ეს ფული დაიხარჯა სხვადასხვა საარჩევნო ბიზნესისთვის. Ეს იყო ბოლო წლებში განსაკუთრებით წინა ხელისუფლების პირობებში. Ამიტომ ყველაზე მძიმედ დღეს მე ვფიქრობ ეს ვალი აწვევს კომპანიას და გარკვეულწილად მისი ფინანსური მაჩვენებლების გაუარესება ამის შედეგიც არის. Და არა მარტო ის, რომ ტვირთებია შემცირებული საქართველოს გავლით.